უნდა გესმოდეს, რომ ძალიან რთული და უნიკალურად რთული პოლიტიკური გამოწვევის წინაშე ვდგავართ ჩვენ, იმიტომ რომ ეს არ არის სტანდარტული არჩევნები, ეს არის დაგეგმილი რეფერენდუმისთვის მზადება და ამ რეფერენდუმისთვის ყველანი ჩვენი საუკეთესო ფორმით უნდა შევიყოთ მზად და კარგად მომზადებულები უნდა შევხვდეთ, რასაც ჭირდება ბევრი დრო. როგორია ეს საუკეთესო ფორმა ამ დროისთვის, რა შეგიძლიათ თქვითხრათ? ჩვენ ცოტნესთან უკვე საუბრობდით იმას და ვიცი, რომ ამ დროისთვის ამ წუთებშიც კი გრძელდება კონსულტაციები და კონკრეტულ დეტალებზე შეთანხმება, მაგრამ ალბათ საერთო გადაწყვეტილება, პრინციპული გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება არის მიღებული. როგორია ეს გადაწყვეტილება, რა შეგიძლიათ თქვითხრათ ახლა თქვენ სამომრჩეველს, მაყურებელს და იმ სავარაუდო ამომრჩეველს, რომელიც უკვე ერთიან კოალიციას თუ ერთიან გაერთიანებას ეყოლება? ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ყველა ვიზიარებთ იმ პასუხისგებლობას, რომელიც გვაკისრია ამ არჩევნებზე. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ არის სტანდარტული არჩევნები, რამაც განაპირობა ის, რომ ჩვენ უნდა ერთიანი ძალის ხმევით დაუპირისპირდეთ ამ რუსულ სპეცოპერაციას, რომელსაც ივანიშვილი ახორციელებს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. და პოლიტიკური კლასი არის განსხვავებული, ეს უნდა ვთქვათ, კი ჩვენ გვაერთიანებს გაცილებით უფრო დიდი პოლიტიკური, ამ შემთხვევაში ეროვნული მნიშვნელობის ამოცანა, მაგრამ ის განსხვავებები, რომელიც არსებობს, ეს განსხვავებები არის რეალური. ეს განსხვავებები არის მათ შორის ის, რაც იწვევს აი ამ მოლაპარაკების პროცესის სირთულეს. კი ბატონო. თუმცა პრინციპულ საკითხებზე გვაქვს თანხმობა. მთავარი საკითხი არის ის, რომ ყველა ვაცნობიერებთ, რომ არც ერთი ოპოზიციური ხმა არ უნდა დაიკარგოს, ეს ერთი. მათ შორის თანხმედრა არსებობს იმაზეც, რომ ჩვენ არ უნდა მივცეთ ქართული ოცნების პროპაგანდას საკვები, თუნდაც ერთიანი სიის ჩამოყალიბების ფორმით, იმიტომ რომ ერთიანი სია ეს ნოყიერ ნიადაგს შექმნის ქართული ოცნების პროპაგანდისათვის. ხო, ქართული ოცნების პროპაგანდას ჩვენ ალბათ ნახავთ საბა ცოტნე უახლოეს მომავალში, რომ ქართული ოცნების პროპაგანდისთვის ესეც იქნება საკვები და არ ჭირდებათ ხოლმე ეხა დიდათ ისეთი გადაწყვეტილებები, რომ პროპაგანდა ააგონ შემდეგ ამაზე, ხო? მათ ყოველთვის აქვთ ხოლმე რაღაც რაციონალური საკითხები, ხო? რა საკვერველია. მეორე საკითხი არის, ერთი არის ისევს პროპაგანდა, მაგრამ მეორე არის ჩვენ რას ვიცოთ იმისთვის, რომ ამ პროპაგანდას შემოუსაზღვროთ გავრცელების არეალი. კი ბატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ ცოტნეს თანაც. ასევე მთავარი არის ის, რომ ჩვენ გავაცნობიეროთ, რომ ამ ქვეყანაში არსებობს მრავალფეროვანი ამომრჩეველი. მიუხედავად იმისა, რომ პროდასალური საზოგადოებისთვის რაღაც ძირეული მახასიათებლები არის, საერთო ამ ქვეყანაში ამომრჩეველი არის მრავალფეროვანი და მრავალფეროვან ამომრჩეველს ყავს თავის შესაბამისი პოლიტიკური ჯგუფი. ეხლა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ შორის უნდა მოხდეს რაღაც ტიპის გაერთიანება, ცოტნემ ჩემამდე ისაუბრა კიდეც, ეს გაერთიანება რაზე მიდის? იცით რა არის მთავარი? არის, რომ საიდანაც უნდა ამოვიდეთ ამ მოლაპარაკების პროცესში, ბევრი კითხვა არის, რომელიც ხალხის თავში იბადება სრულიად ბუნებრივად და ჩვენი საუბარიც მათ შორის არის და უნდა იყოს ფოკუსირებული იმაზე, რომ ამ ბევრ კითხვას ჰქონდეს შესაბამისი პასუხი, რომ მომავალთან დაკავშირებით არსებობდეს სიცხადე. არა მხოლოდ ის, რომ საბა და ცოტნე ხვალ შეიძლება და კიდევ სხვა შეიძლება ნახონ ერთ პოლიტიკურ სუბიექტში წინასაარჩევნოდ, არამედ ისეთი, როგორი იქნება მომავალი, რას გავაკეთებთ, რა ფორმით გავაგრძელებთ პოლიტიკურ ცხოვრებას და რა ფორმით დაუპირისპირდებით ამ რუსულ სპეცოპერაციას. ამ ბევრ კითხვას ჭირდება პასუხი იმისთვის, რომ ხალხმა იგრძნოს, რომ ამ ხალხმა, რომელსაც მე უყურებ და რომლის გადაწყვეტილება რასაც მე უყურებ, აი ნაფიქრი აქვს ამ ყველაფერზე და ამაზე ლაპარაკობენ და არა რაღაც მექანიკურ კოსმეტიკურ საკითხებზე, რომელიც საზოგადოებისთვის შეიძლება არც იყოს. საბა, ჩვენ საუბრობდით ცოტნესთან ერთად, ვიდრე თქვენ შემოგვიერთდებოდით და ალბათ თქვენც იცით და მოსმენილი გეკნებათ ევროპული საქართველოს ლიდერის გიგა ბოკერიას განცხადება, როდესაც ის ამბობდა, რომ მხოლოდ დუმილი მიიღო პასუხად იმ პოლიტიკური ძალებისგან, ვისთანაც შეიძლებოდა, ხო, საუბარი ყოფილიყო ევროპულ საქართველოსთან დაკავშირებით. მათ შორის ჰქონდა ნიკა გვარამიას არაერთხელ საჯარო განცხადება, რომ კი ევროპულ საქართველოსთან გარკვეული კონსულტაციები მიმდინარეობს. აი ახლა ამ დროის მონაცემებით ევროპული საქართველო არ ფიგურირებს, ხომ, ამ გაერთიანებაში? კიდევ ერთხელ რო ჩამოთვალოთ, ეს არის ლელო, ახალი გირჩი დროა. ევროპული საქართველო აქ არ არის. იყო კონსულტაციები, უშედეგო დასრულდა, არ ყოფილა, თუ აი რა ხდება ამ მიმართულებით? მიუხედავთ იმისა, რომ მე თავისუფლად შემიძლია
ამ და სხვა კითხვებს და პროცესთან დაკავშირებულ კითხვებს პასუხი გავცე. ჩემი შეგნებული არჩევანი არის და გადაწყვეტილება, რომ იქამდე სანამ ეს პროცესი არ დასრულდება, არ თქვა ვინ სად და რა ფორმით ვისთან საუბრობდა. გაიგებს საზოგადოება მალე რა კონფიგურაცია იქნება და ვინ იქნება ამ კონფიგურაციაში. მესმის, რომ არსებობს სრულიად ბუნებრივი ინტერესი, იმიტომ რომ მე მგონია, რომ სწორედ იმ პოლიტიკურ ცენტრს, რომლის ჩამოყალიბებაზეც ჩვენ ერთობლივად ვმუშაობთ, ექნება გადამწყვეტი როლი ხელისუფლების ცვლილების პროცესში და ამიტომ დიდი არის ხალხის ინტერესი. ვინ ვის რა უთხრა, ვინ სად დუმილი იყო და სად რა ფორმით განვითარდა პროცესი, ამაზე შეგნებულად არ გავაკეთებ კომენტარს, თუმცა დუმილის თავის მხრივ არის პოზიცია, ხო? 9 ნომრის ქვეშ იქნება ეს პოლიტიკური ცენტრი, შეგვიძლია ვთქვა, ანუ ლელოს საარჩევნო ნომრის ქვეშ. შეგვიძლია ვთქვა, მაგრამ არ გეტყვით, როგორი იქნება საარჩევნო ნომერი, როგორი იქნება სახელი, როგორი იქნება კონფიგურაცია, როგორი იქნება შეთანხმება, რა იქნება ამ კონფიგურაციის განაცხადი და თუ იქნება ასეთი კონფიგურაცია, ამას საზოგადოება გაიგებს. კი ბატონო, მაშინ რა იქნება თქვენი? რომ ამ მოვლენებს წინ გავასწრებთ.